11 სექტემბერს მართლმადიდებელი ეკლესია იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღეს აღნიშნავს. უფალმა სწორედ იოანე ნათლისმცემლის ხელიდან მიიღო ნათლობის მადლი, ამიტომ ეწოდა ნათლისმცემელი. იგი იყო უდიდესი წინასწარმეტყველი, უფლის წინამორბედი, რომელმაც მაცხოვარ სამოღვაწეო ასპარეზი განუმზადა. Сахарების მიხედვით წმინდა იოანე ნათლისმცემელს თავი მეფე ჰეროდე მოჰკვეთა, რომელსაც უფალმა დიდი განსაცდელი მოუვლინა. კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი წმინდანის თავის კვეთის დღეს მორწმუნეები მარხვით აღნიშნავენ. ფიქრობდეთ, რატომ მოხდა, რატომ მოკვეთეს თავი იოანე ნათლისმცემელს? გაგახსენებთ, დღესაც და გუშინ სახარებაზეც წაკითხული იქნა იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის შესახებ. და ჰეროდე მეფის დროს, როდესაც ჰეროდე მეფეს ამხელდა იოანე ნათლისმცემელი ცოდვაში, რომ მას თავის ძმის ცოლი ცოლად ესვა და არ ეკუთვნოდა, არ შეიძლებოდა და მოძულებული იყო იოანე ნათლისმცემელი ჰეროდიასაგან, ჰეროდეს ძმის ცოლისაგან. მაგრამ უნდოდა მისი მოკვდინება, მაგრამ ჰეროდე მეფეს ეშინოდა იოანე ნათლისმცემლის მოკვდინების, რადგან რომ მოეკლა, რადგან ხალხს ძალიან უყვარდა და კაციო წმინდა იყო და მართალიო. ნახეთ აი სახარებაში როგორ არის. და მიუხედავად ამისა, მაინც ბოროტება იყო აღზევებული, რა თქმა უნდა, იოანე ნათლისმცემლის წინაშე და ესე ვთქვათ, ჩასაფრებული იყო ბოროტება, რა წამს მიეცემოდა ის შანსი იმ წამს გამოიყენებდა. და აი მართლაც თქვენ ნახეთ დღეს სახარებაში მოვისმინეთ, როდესაც ჰეროდე მეფის დაბადება იყო, წვეულება იყო, აზნაურები ყველა დაპატიჟებული იყო, ჩინებული ადამიანები და ჰეროდიას ასულმა იცეკვა ჰეროდე მეფის დაბადებაზე, ძალიან მოეწონა მისი ცეკვა და აღუთქვა, რომ რასაც მთხოვ ჩემს სამეფოში ყველაფერს შეგისრულებ. და ეს გოგო გაიქცა დედასთან, დედას უთხრა რომ თუ ესეთი რამე და რა ვთხოვო და ესევე არც დაფიქრებულა ჰეროდია, ესევე სთხოვა იოანე ნათლისმცემლის თავი რომ ლანკნით მოერთვა, ლანგარით რომ მოერთვა და მივიდა და უთხრა რომ მემნებავს იოანე ნათლისმცემლის თავი. შეწუხდა, მაგრამ მას ფიცი ჰქონდა მიცემული და საზოგადოების შერცხვა და იმ მყოფი აზნაურების შერცხვა ჰეროდე მეფეს და უარი ვეღარ თქვა, დაავალა ჯალათებს რომ იოანე ნათლისმცემლისთვის თავი მოეკვეთათ და ლანგარით ესე მოერთვათ და მართლაც ესე შეასრულეს, წავიდნენ, მოკვეთეს თავი და მოართვეს ამ გოგოს და ამ გოგომ კიდევ დედამისს მიართვა ეს თავი. ძალიან ბევრი დაფიქრება გმართებს დღეს 21 საუკუნეში და მე მინდა გითხრათ რომ 21 საუკუნეში სახეზე გვაქვს ნათლად თუ როგორ შეიძლება იდევნებოდეს ჭეშმარიტი აზრი, როგორ შეიძლება იდევნებოდეს ჭეშმარიტი სიტყვა. იოანე ნათლისმცემლის მეოხებით, იოანე ნათლისმცემლის ვედრებით, ლოცვით უფალმა შეიწყალოს ჩვენი ქვეყანა, უფალმა შეიწყალოს მთელი მსოფლიო, უფალმა შეგვიწყალოს ჩვენ და ნათელი მოგცეს გონებისა და ნათელს გვამსახუროს. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა წყალობა, მადლი, მშვიდობა და სიხარული მოგმადლოთ თქვენ და სრულიად საქართველოს, ამინ. მართლმადებლურ მოძღვრებაში დღევანდელი დღე აღინიშნება გამორჩევით. ეს არის იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღე. ნათლისმცემელი იყო ადამიანი, რომელმაც ფაქტობრივად შეამზადა კაცობრიობა მაცხოვრის მოსვლისთვის. იგი ქადაგებდა სინანულს და ფაქტობრივად სიმართლისთვის მოწამებრო დაღესულა. დღევანდელ დღეს ვიხსენებთ ჩვენ ჰეროდეს მიერ ნათლისმცემლის თავის კვეთას და ფაქტობრივად ქრისტიანის ცხოვრებაც ეს არის სიმართლისთვის და ჭეშმარიტებისთვის ბრძოლა და თავგანწირვა. იმიტომ რომ სიმართლე და ჭეშმარიტება ეს ქრისტეა და ქრისტესკენ მისავალ გზაში გვეწევა ჩვენ იოანე ნათლისმცემელი. მისი მეოხებით მოგმადლოს ყველა სინანული და ერთ ურთიერთსიყვარული, ამინ.